ნიუ-იორკში ჩვენს თანამემამულებთან ერთად და სტუმრებთან ერთად რა თქმა უნდა დიდნენ უცხოებებს ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან გამოსულები ძალიან ლამაზი დრო გავუტანეთ ძალიან თბილი შეხვედრა დაიწყო და მე მგონი ხალისიანად შევხვით 2028 წელს ციფრები დილოცა 2028 წელს აი სიმძიმეები რა ჩვენ გადავიტანეთ მიმოწელსაც მე ფაქტმას უკან დარჩენილი ყველას და ჩვენი ქვეყანა უფრო წინწასულ იყოს მშვიდობიანი ყოფილ იყოს და ერთად ვეზრნოს ჩვენი სამშობლოს ჩვენი უმდიდრესი სამშობლოს ჩვენი მამისათვის საქართველო ამერიკიდან ნიუ-იორკიდან ბრაიტონ ბიჩიდან ქართული რესტორანი გესტაუსი გიმოცავთ
2022 წელს მრავალს დაესწარით წარმატებები, სურვილები, სასრულებები და ყველაფერი საუკეთესო ჩემო ძვირფასებო. აბა ჰე. ბატონიშვილის ბატონი ონესე ბატონი რა შემოსულშია მაგრამ აი ბატონი იმერთან დრო ქართული ემიგრაციის გასახლება უნიკალური ადამიანია უშესწორეს ასერა აი უნდა ამას ამ ადამიანზე დაკოშის სწორება სიკეთეში სიყვარულის და სიმართლის მიყვარხართ თევანომა საღავო ძალიან გაჩაია და უდესაც მაყოფილები ვართ იმიტომ რომ ყველანი დაცხდნენ ძალიან ძალიან მაყოფილები განსაკუთრებული მაყოფილების წმინდა ხო ლევანი